ჟანგბადს ორმაწვდიან უკიდელებლო. ცეცხლმა ამილოკა მთელი სახლი. დალაქულ წლებმა მე მომცეს არაფერი და ის არაფერიც დღემდე შევინახე. ლამპის მოლიცლიცე ალიც იმციმებს და შუშამ აირეკლა სეოდით სიმარტოვე, რადგან მე ჩავქრი და ლამპა კვლავ ანთია, რადგან ყრუკედლები ჩუმად მივატოვე. გარეთ გავდივარ და ყელზე მებჯინება, ჩაყლაპვამდე ვადაგასული იმედები, ჭვარტლის გაშავებული ქარი მიმაქანებს ვრუბლებს და მთვარეს შორის ვიჭედები. სამყარომ დაყარგა ფართო საზღვრები, წითლად ამიფორეჯდა მთელი სხეული, თვალებშიც წითელი ცეცხლი ჩამეგუბა, ეს ფართო სივიწროვე არის მართლაც რჩეული. უხეში ჰაერის ტალღა გავაგზავნე, არა, უფრო სწორედ ბრაზით მოვისროლე, გაპოხილ მიწისქვეშა მილის მისამართით შურით გაბერილი ღრუბლები მოვიშორე. მთვარე შევხედე შევერცხლ თვალებში და ნარინჯისფერი ცეცხლი მომეკიდა, სხივებში გამახვია და მაშინ ვიგრძენი მე მას და ის ცის ჭერს რომ ეკიდა. მერე მომღიმარი მთვარეს მოვწყდი, ცეცხლში გახვეულს ღიმილი შემეყინა, ბნელ სივრცემ სწრაფად ხახაში მომიქცია, წამოხვდი შეშფოთებით და მივხვდი რომ მეძინა. სიზმარი დაკრიჭილ კბილებში მოვიქციე, მისი დაჭერა არ იყო რთული, ბოლოს მივხვდი რომ ეს იყო არაფერი და ისევ დავიძინე ტუტშებმოკუმული. ჟანგბადს ვერ მაწვდიან ყრუკედლები, ცეცხლმა ამილოკა მთელი სახლი. დალაქულ ღამემ მე მომცა არაფერი და ის არაფერიც დღემდე შევინახე.